ჩვენი შეფასება როგორი არის? შეხედოთ პოლიტიკური ძალების მოსაზრებებს, განცხადებებს, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთისკენ იშვერენ, ხელს ან როცა საუბარია, ვინ დგას ამ პროცესების უკან. ხომ აი ურთიერთგრავებებს ვისმენთ. ჩვენი შეფასებით ეს პროცესები ან ეს ბუნებრივებთან ვითარდა, თუ რაიც ვინმე სკვალი შეიძლება იყოს და ვიღაც იდგეს ამ პროცესების უკან. მოგესალმებით. Мы пикро пром рагац дозит არის როგორც ერთი ისე მეორე მიზეზი, იმიტომ რომ თავად ეკლესიის წიაღში როგორც ჩანს დაგროვდა ის პრობლემები, რა პრობლემებიც აქამდე თქო ჩოლებრივი რიგითი მრევლისთვის და საზოგადოების ხილული არ იყო და ბოლო დროინდელმა პროცესებმა ეს პრობლემები თუ შეიძლება ასე თქოს ზედაპირზე ამოიტანა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის რაც ხდება ახლა ეკლესიის წიაღში და ეკლესიის გარშემო არის სწორედ ეკლესიაში დაგროვილი პრობლემების გამოძახილი. რა თქმა უნდა, ვერ გამოურიცხავთ იმასაც და სამისოდაც არის საკმარისი საფუძველი, რომ გარკვეული ძალები აწარმოებენ ეკლესიის წინააღმდეგ თქვათ საინფორმაციო ა ფსიქოლოგიურ და გარკვეულწილად თქვათ პირდაპირ შეიძლება ასე თქოს ფსიქოლოგიურ შეტევასაც კი და ცდილობენ ეკლესია ჩაითვლიონ პოლიტიკურ პროცესებში და ამით გამოიწვიონ ეკლესიის როგორც ყველაზე უფრო სანდო ინსტიტუტის დისკრედიტაცია. არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ 2003 წელს ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ეკლესიის წინააღმდეგ დაიწყო მიზანმიმართული ბრძოლა მისი როგორც ინსტიტუციის გავლენის შესასუსტებლად და ამის თაობაზე უკვე ღიად ლაპარაკობენ ის პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც მაშინდელ ხელისუფლებაში იყვნენ წამყვან თანამდებობებზე. მათ მიაჩნდათ, რომ ეკლესია მათ ხელს უშლიდა მათი რეფორმების გატარებაში. აქედან და მე ვფიქრობ, რომ ეს ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ, რომელიც ინიცირებული იყო არა მხოლოდ ამ პოლიტიკური ძალების მიერ, არამედ იმ საზოგადოებრივი ჯგუფების მიერ, რომლებიც ჩვენთან ერთად მიიჩნევა ლიბერალური მიმართულების თქვა მომხრეებად, მათაც მიაჩნდათ, რომ ეკლესია წარმოადგენდა ერთგვარ ბარიერს საქართველოს ოდესავლური ორიენტაციისათვის, რომ იქ მძლავრობდა რუსული გავლენები და ამაზე არსებობს არაერთი პუბლიკაცია, არაერთი მათი გამონათქვამი, შეგვიძლია მოვიშველიოთ კიდეც და აი ყველა ამ მიზეზ გარემოებების ერთობლიობამ განაპირობა ის რა მდგომარეობაც ჩვენ დღეს გვაქვს ეკლესიაში. გარდა ამისა არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ თვითონ ეკლესიაში არის დაწყებული ასე შიდა ბრძოლები იმის საკითხის გარშემო, თუ ვინ დაეუფლება ეკლესიის წინამძღოლის ტახტს. არც ეს უნდა გამოურიცხოთ. ასე რომ მიზეზ გარემოებები ბევრია და უბრალოდ მე როგორც რიგითი მრევლის წარმომადგენელი მაინც ვსულობ მაქსიმალურად თავი შევიკავო იმისგან, რომ აი ძალიან ღმად შევიდე ამ წმინდა საეკლესიო თემებში. იმიტომ რომ მაინც აგმჯერა, რომ ეკლესია იპოვის თავის თავში რაღაც ძალას, რომ ეს პრობლემები დაალაგოს ყოველგვარი გარეშე ჩარევების გარეშე. თუმცა როგორც ხედავთ, გარეშე ჩარევები სამწუხაროდ არ წდება. ბატონო ზალ, აი თქვენ ახსენეთ ეს წინა 2003 წლიდან ეს პროცესები, ხო? და დღეს თუმცა ეს ზალა აღარ არის ხელისუფლებაში და არის სხვა პოლიტიკური ზალა ხელისუფლებაში, სწორედ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, სწორედ ქართულად ცნებას აწყობს ეს, რომ დაეცეს ეკლესიის რეიტინგიც, ავტორიტეტიც და ეს არის სწორედ ხელისუფლების ინტერესში. ეკოთ რატომ დაძლევდეს ხელს წინა ხელისუფლებას ახლა? თქვენ ალბათ გასურთ ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა ერთ-ერთი
ტელევიზიის ახსე, სადაც ის ვთქვათ მას კერძო ჩამოკიდებულ ჯვარს აჩვენებდა აუდიტორიას. მოხსენებათ, რომ ახლოვდება არჩევნები და ნაციონალური მოძრაობა, როგორც ჩანს, მოწადინებულია იმისკენ, რომ ის ელექტორატი, რომელიც მას ყავს და რომელიც ნამდვილად არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მოიგოს არჩევნები, გაზარდოს იმ ელექტორატის მიმხრობის ხარჯზე, რომელიც წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ტრადიციონალისტურ კონსერვატიულ სეგმენტს ჩვენი საზოგადოების. ეს ელექტორატი, მაინც არის უფრო ქართული ოცნების ელექტორატი და ასევე იმ პოლიტიკური ძალების ელექტორატი, ვინც დგას, ასე ვთქვათ, ნაციონალურ პატრიოტულ პლატფორმაზე. და ის განცხადებები, რაც კეთდება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან, რომ სულ თავისთავად, ასე ვთქვათ, წარმოაჩინონ, როგორც ვთქვათ, ტრადიციონალისტური ღირებულებების დამცველი ეკლესიის, ვთქვათ, ადვოკატის როლში და საზოგადოებას ახსენებონ სწორედ მათ დროს აშენდა ამდენ ეკლესია, მათ დროს მიეცა ეკლესიას ასე დაფინანსება და ჩვენ ვიცით, რომ რატომაც ეძლეოდა მათ ეს დახმარება, რომ სინამდვილეში მღვდელმთავრების გარკვეული ნაწილი გადაებირებინათ, ხო? აი დღეს მიდის უმკუმბრავად ბრძოლა ელექტორატის მოსაპოვებლად და ეს მანევრები ეკლესიასთან დაკავშირებით, ის განცხადებები, რაც ჩვენ გვესმის ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, უკავშირდება ძირითადად 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს და ელექტორატისთვის ბრძოლას. ჩვენ პროკურატორ მიტარინა ხა გამოძიების დაწყების საფუძველი და დღეს ნაციონალური მოძრაობა აღიარებს სწორედ საკითხს, რომ გმირობითი საგამოძიებო კომისია შეიქმნას ამასთან დაკავშირებით პარლამენტში, ნუბიაკოვის განცხადებებთან დაკავშირებით. რაც ვთქვით ამასთან დაკავშირებით, თქვენ თუ ხედავთ საფუძველს იმისას, რომ გამოძიება უნდა დაეწყო პროკურატურას მის განცხადებებზე და ასევე საპარლამენტო კომისიაზე, რომ გვექნა თქვენი აზრი, თუმცა ქვეყნით შეიძლება იყოს ამ პროცესში და რამდენად მიზანშეწონილი გაჩნიათ ეს ინიციატივა? მოგახსენებთ, ჩემი მოსაზრება არის ის, რომ პროკურატურას როგორც წესი მოკვლევა უნდა დაეწყო ამ საკითხზე და გარდა ამისა, თავად მეუფე იაკობის მოვალეობა, როგორც მაღალი რანგის სასულიერო პირის, რომ რადგანაც მან გააკეთა ასეთი განცხადება, მან ის უბრალოდ ვალდებულია ბრევლის წინაშე და ასევე ეკლესიის წინაშე, რომ მისცეს დამატებითი ახსნა გამარტივებული, მიუხედავად იმისა, მით უმეტეს, რომ ის ამბობს, რომ ის არ ამბობს ვარს იმ სიტყვებზე, რაც მან წარმოთქვა ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში. გამოდის, რომ ის არ იცხვის თავის პოზიციაზე და ფიქრობ, თავად ეკლესიამაც უნდა მოსთხოვოს მას გარკვეულწილად ის, რომ მან სიცხადე შეიტანოს ამ საკითხში. ხოლო ესა ამ საკითხის, ასე ვთქვათ, დატოვება და მიფუჩეჩება მე არ მიმაჩნიეს. აგესწორად მიუხედავად იმისა, თუ რა მდგომარეობაში იმყოფებოდა ის, როდესაც ამ განცხადებას აკეთებდა, მან ორჯერ გაიმეორა თქვენს ყურადღებას მიაქცე იმას, რომ ის რჩება იმ აზრზე და იმ ინვერსიაზე, რაც მან გაარჟღერა თავის პირველ განცხადებაში. და ნახოთ, ყოველ შემთხვევაში არ იქნებოდა კარგი ჩემი აზრით, რომ ამ საკითხში თეთრი ლაქები დარჩენილიყო, იმიტომ რომ ყოველთვის ეს მერე გახდება სხვადასხვა სპეკულაციების და ბალდებების ნოყიერი ნიადაგი და არ გონია ეს ხელისუფლების ინტერესებში იყოს. რაც შეეხება კომისიას პარლამენტში, რამდენად
აი თვით რა არის საპარლამენტო კომისიის საგამოძიო კომისია ჩვენ ნახეთ უკვე ერთი პარლამენტში რომელმაც მე ვიტყოდი რომ მანდამაც შედეგიანად ვერ მუშაობა და უფრო სადაც პოლიტიკურ თოქში სადაც პოლიტიკურ შოუს დაემსგავსა და გასაგებია რომ ოპოზიცია ატომაც ვითხოვს საგამოძიებო კომისიის შექმნას მასურს რომ ამ საგამოძიებო კომისიის კიდევ ერთხელ გაამათრახოს ხელისუფლება ხო რამდენად არის ეს კომისია მიმართული იმისკენ რომ დადგინდეს აქვე სიმართლე იმიტომ რომ მე პირადად ცოტა არ იყოს არაბუნებრივად მეჩვენებ რომ ხო სასულიერო პირი დაბარებული იყო საგამოძიებო კომისიაზე და მას აგუჩვენება ჩამოართვა რომ რაც გულისხმობდა ის ამაში აბსოლუტურად წარმოუდგენლად მიმაჩნია ასე რომ დაკითხოთ ბოლო დღეებში განვითარებული პროცესების შესახებ და ჩვენ ვფიქრობთ ფილმის პრემიერასთან დაკავშირებით და აი ძალები რომლებიც გამოვიდნენ ქუჩაში და ბრალდება იმ შესახებ რომ ხელისუფლება ახალისებს პროგრესულ ძალებს აი ესე ძალადობრივ ჯგუფებს და ვასაძის გამოჩენა კვლავ არენაზე და ასევე საუბარი იმაზე რომ შესაძლოა ვფიქრობთ პოლიტიკაში ფალანგში ქუში ჩვენს პეტუტს აუბრდა რომ შექმნის პოლიტიკურ ძალას და ერთ-ერთ თანამოაზრეს სწორ ვასაძეს მიიჩნევს რამდენად მიგაჩნია თქვენ რომ ეს ხელისუფლების მიდან შეიძლება იყოს პროგრესული ძალებისადმი ხარდაჭერა ეს რაც განვითარდა ეს მომენები არის მარტო მიეცათ მაგრამ ეს შეიძლება რომ ის მოეწყოს ხოთაც მოაწყოს ქუჩაში და ვასაძის შანსებზე თქო მითხრათ აი რამე როგორ არის ძალიან ის მრავლის მოცული კითხვა ანუ რაც შეიძლება მიეცათ საშუალება ას ყოლას აქვს ჩვენთან კონსტიტუციით გარანტირებული საშუალება რომ გამოხატოს საკუთარი აზრი გარცხოს და მიიღოს ინფორმაცია თავარია რომ ის კანონის ფრაგმენტებიდან არ გავიდეს ასე რომ ჩვენთან მათ შორის შეკრების თავისუფლების კანონებიდან გამომდინარე შეკრების თავისუფლებაც არის დაშვებული მათ შორის საკმაოდ აქტიური ფორმით თავარი არის რომ არ დაიღებს კანონი და არ კონდეს ადგილი ძალადობას. ეხლა რა შეიძლება ფილმის იგლი ატეხო აჟიოტაშ ეს არის ჩოლებრივი უთო ქარიშხალი ციხაში და მეტი არაფერი უბრალოდ გარკვეულმა ძალებმა რომელზედაც ახლა თქვენ საუბრობთ გადაწყვეტეს ეს შემთხვევა გამოიყენებინათ იმისათვის რომ კიდევ ერთხელ დაიფიქსირებინათ საკუთარი თავი თქო საზოგადოებრივ და პოლიტიკურ აკვიაზე. იმიტომ რომ ის კომიტეტები რომლებიც მათ განახორციელეს რა თქმა უნდა საზოგადოების იმ ნაწილს რომელიც როგორც ერთხელ უკვე აღნიშნე არის თქო ტრადიციონალური კონსერვატიული მიმდინარეობის მიმდევარი მათ რა თქმა უნდა მათ ეს მოწონებოდათ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ისინი არ მონაწილეობდნენ ამ აქციაში იმიტომ რომ გასაგებია რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ საზოგადოებაში რომელსაც არ გარკვეული ღირებულება ფასობლები კულტურა ტრადიციები და ის რის პროპაგირებაც ხდებოდა ფილმში მათთვის ეს მიუღებელია მაგრამ ჩვენ მეორე მხრივ ახლა ცხოვრობთ გლობალიზებულ სამყაროში და შესაბამისად თუნდაც მიუღებელი იდეების მოსაზრებების კულტივირება კი ბატონო შეუძლია ვიღაცა გააპროტესტოს მაგრამ ეს პროტესტი უნდა იყოს თაუნის ფარგლებში მაგრამ კიდევ ერთი მეორე ეს შემთხვევა იქნა გამოყენებული სწორედ იმისათვის რომ ამ ჯგუფს ამ ძალებს საკუთარი თავი დაეფიქსირებინათ როგორც გარკვეული გავლენის აქვს მქონე ძალა რა შეიძლება განცხადებს ვახცადის პოლიტიკაში შემოსვლაზე და მის განცხადებებს ვერ შეხვდა ბიძინა ივანიშვილს და ისე მოწოდება რომ ივანიშვილი უნდა წავიდეს ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც ედგვარი პოლიტიკური განაცხადი და აღნახოთ ვინა ვასაძე ისეთ რა არის ახლა გააჩნია ის როგორც
წაიყვანს თავის ყოთა საქმიანობას, ანუ თუ მან მაინც გადაწყვეტა პოლიტიკურ არენაზე შემოსვლა, მას შეუძლია თავისკენ წაიყვანოს სწორედ აი ის აქვს სეგმენტი ჩვენი ელექტორატის, რომელიც არის განწყობილი კონსერვატიულად და რომელიც არის ერთგული ტრადიციების და აქამდე ეს ელექტორატი ძირითადად მაინც შეადგენდა ქართული უცნების ელექტორატს. და თუ არენაზე გამოვიდნენ ასეთი ტიპის ძალები, როგორც არ თქვა ლევანმაცაძე, ასეთი პოლიტიკური პლატფორმის და ასეთი თვითღირებულების მატარებელი, მაშინ ეს თქო ტრადიციონალისტურ კონსერვატიული სეგმენტი ამორჩევის, რომელიც ფაქტობრივად შეადგენს ჩვენ ამორჩევის უმრავლესობას, მოხდება მისი ფრაგმენტაცია. ის დაიყოფა რამდენიმე პოლიტიკურ პარტიაში შორის, რომლებიც აი მისდევენ აი ასეთ თქვათ ხარს, თუ შეიძლება ასე ვითქვას, იმიტომ რომ ერთი არის ქართული უცნობა, მეორე არის პატრიოტთა ალიანსი და მესამე შეიძლება იყოს ეს ჰიპოთეტური პოლიტიკური ძალა, რომელიც შეიძლება დაარსო ამ ხალხმა. და ბოლოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც ვიკითხოთ, ეს არის უზენაესი სასამართლოში მოსამართლეების კანდიდატების შერჩევის პროცესი, ვადეულობით თვალს პარლამენტში მათთვის მენას და რის შემთხვევებში ჩვენ ხედავდით ოპოზიციის გარდა დანაკლებ დამოკიდებულებას ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდანაც და მეთ კითხვებს პასუხებს, რომელსაც ისინი წერდნენ და გულში სახალხო დამცველმა მოითხოვა არაკუთრი ცნობა ეს ორთან შერჩევის წესისა. როგორ ახასებთ ამ პროცესს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ პარლამენტში და გასგვთვით ამ კანდიდატებზე და ეს დამცველის მოთხოვნა? უცით რა არის, ხო მე უსმინდო რამდენიმე კანდიდატს და პირდაპირ გეტყვით, თუ ძალიან სავალალო სურათი იხილა ჩვენმა საზოგადოებამ, როდესაც უსმენდა მათ პასუხებს კითხებზე და ზოგადად თუნდაც მათი მომზადების და განათლების ცენზე და მათი პიროვნული თვისებები. მე პირადად ვისურვებდი, რომ უზენაეს სასამართლოში გაცილებით უფრო კვალიფიციური და მომზადებული ადამიანები შესულიყვნენ, ასე რომ ამ კანდიდატების აბსოლუტური უმრავლესობის ეს მსაუბრა ტოვებს გაცილებით უკეთესის ასურვებს და მარჩი პარლამენტი რაც გადაწყვეტს, მაგრამ არ ვისურვებდი, რომ მათი უმრავლესობა მოხდილიყო უზენაეს სასამართლოში. იმიტომ რომ აღ მართლა იმაზე ხوار არის საკმაოდ, რომ ადგანაც უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების ნაკლებობა არის, ჩვენ იქ შევიყვანოთ ის ხალხი, მით უმეტეს უადოდ გამწესებული, რომლებიც შემდგომ იქნებიან მინიმუმ 20-30 წელი და მათი კომპეტენცია, მათი მონაცემები თუაც მათი წარსული არ იძლევა იმის თქვა საფუძველს, რომ ისინი იქნებიან აბსოლუტურად დამოუკიდებელნი და მიიღებენ სამართლიან გადაწყვეტილებებს. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაცია, რომ მოსამართლეების ნაწილი დაამტკიცოს შემდგომი მოწვევის პარლამენტმა, მე ვფიქრობ, რომ საშუალებას რომ შესრულდეს. და რამდენადაც მე შემიძლია ვიმსჯელო თუნდაც ქართული უცნობის წარმომადგენლების განცხადებებს და მათი გარკვეული ნაწილი არ აპირებს ხმის მიცემას, თქვა მოსამართლე და რამდენიმე კანდიდატისთვის. და ამიტომაც მე ველი, რომ იმ 20 კანდიდატიდან შეიძლება თუნდაც ნახევარი არ იყოს მხარდაჭერილი პარლამენტის ნახოთ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ თვითონ ქართულ უცნობაშიც როგორც ჩანს არ არის ერთიანი აზრი ამის თაობაზე. ახლა რა შეიძლება სახალხო დამცველის სარჩელს საკონსტიტუციო სამართლოში, მე ვფიქრობ, ის უფრო დაგვიანებულია და ვერავითარ გავლენას ამ პროცესზე ვერ მოახდენს.